Poi te la cosi, ah, c'è lei, eh. Poi c'è della metà quando ci facciamo. Ai mamma mangiare. Heydan gitiyor. Все, morça. Eski dönemde. Maşa. Maşa. Can oldu o sana. Maşa. Hank mı? Mama. Mama. Efendim yemek robot sasa zeyna. Onda gidiyor onu. Маша, Маша, Маша. Маша, я буду. Эй, Маша. Угол ее. Ай, я уже новый дес, новый дес. Я буду. Мы лёха достанем, а мы лёха. It's got cocos. Adam Kavas Panieli. Sad of Twila. She now is Hoveli. Nadali to Adam. Is Sarah Shell a charm? Magatazun that removed in a charm on Chantanelfan. Gina seems to snatch a mink when I had it was a gamma slender. They had jam with them. Merochamas would do the chanter. خدا این سرکویم سخوا زغله بید سخوا کدم از اسپانیلی خواب ایمه لولا ایرکا اخایی تاکی پولی خواب میکنم لولیتا درست لولا لولیتا به لولا سوز دخل مفرمی شید لام تو اچ مردیم Os dout fisati e chama. Marfla. Tain si agar gikureb da qovel jose. Egos mtheli dghe mshieri. Ro dava muha mer. Nandus mephari bigana tebaze. Եգրո դավա մուղամ եմ, իմիս մեր եմ ավար բաչմերդի, այն ու բաչմերդի սիտոլ ուկ մաս, չեմ թան էրկատ, դոտ ավիս էչ մերի խոսխան է նաճանում, մինչարը մերը սուկ տեպի են, ձալի են, մեր մալիկ ուտեպի են, դա սուխատաշորիս, Սխա սպանիելիս պատրոն է բիդարով բուզի արեմ դիամ չեմ ամբավ, իսի ինձ մեր ուգնեբոտները մատի ձաղլից հասեմ։ Ալուսից մատ խովարի իկով, կատ ամագալի չույնի կատուսի վապշի արպես արմոգտ խոս մագի դիդար, Հավիտ է ապշի աճամդը չու են սաճմաս, պատարավովին են վեր կորումզ է ավոտը, դա ավոտ մի դաղ։ Անուլ առաշեր է ուզ է ամետ կորումզ է իրում։ Ես շենտուս աշեր իրում։ Ոլապերս վաճմոր խոմ է եմ, ես առակիս իսկ առակիրա� Այպես ոտտտը վարսինք եխոմ է հաց, այն ու զան ալերգիում շերի բարգոս մագալ է դես շերվոս զան ալերգիում է, ոմ է սարոչում, մորդիս։
Charisma. Morgen. Ну. Эй, там. Чем лучше телефон не იყოს, იქ სადაც მომაწოდეთ, ერთი ძალიან მაგარი კომენტარი მინდა დავიკითხო. Ой, ризит к мадамовицкта. Амит უნდა დამეწყო. Гахсот? Чеми ძალიან მაგარი майко. Осеги Você sabe tanto isso, como é isso, tia? Vipo, é tanto isso. Inglês e outros choros. Certo que me leu o ligamo que usa na metrônica da Andrés, mas ainda vai, rico. Me leva as camas que usa na tança que me leva. Gostinho da mitra, comentário. Um líder final e um chitarito. Já é uma carinha. Rodam. Ამე გუშინ ვერავის ვერ უპასუხე კომენტარებზე, იმიტომ რომ ბათუმში ვიყავით. ტელეფონები, ხელში ორი ტელეფონი მეჭია, ერთი ვიდეოს ვიღებ, მეორე ვიდეოს ვწირთავ. ება ხელში მიჭიას წივის კივის, ჩემთან უნდა, სხვასთან არ უნდა და ეხა აბოებს ერთად წეთება ძალიან რთულია. ხო და? ხო და მე კი გადავაბარე მამამის. უთუდი? ხოდა, ჩემო ძულწესებო. ამით უნდა დამეწყო. მაიკომ. მომწერა პირადში საღამოს. უკვე მოვდიოდი ბათუმიდან. ტელეფონი მიჯდებოდა. რამდენ პროცენტი იყო 5-ზე? არა, 7-ზე, 7-ზე იყო. ეს რომელსაც ვიღებ, რომელსაც ვიღებ. მატარებელი მიზე პაკასეულა. ხოდა ის არა ქვია, მომწერა. დაიკითხოთ უნდა. ბაბა. Papa, papa, papa. Papa. ანუ იმ როგორ ხარ ჩემო გოგო? ვერ მოგწერე, რამდენი ხანია მინდა მოგიკითხო. Papa. ხო, ვერები შენი ვლოგები. წამოსვლა მინდოდა წინა კვირა საქართველოში და გადავიფიქრე. დედაჩემა თავი შეიკავე, არა და ორი წელი არ ყოფილარ, ისე მენატრებიან ჩემები. იქნებ ცოტა დაწყნადე სიტუაცია და სექტემბერში ჩამო. ხო, რაღაც მინდა გიქრა. ძალიან მინდა წახვიდეთ დელფინარიუმში. დედა მოიცა. ძალიან მინდა წახვიდეთ დელფინარიუმში. აი, იცი რა ემოციებით წამოხვალ? მე იმდენი ვიტი, რომ კარგი ემოციებით მოკლე. ეხლა 100 ლარს დაგირიცხავ, ხვალ დაგიჯდება და ჩემი საჩუქარი იყოს წადით ყველა. აი, პროსტა წარმოგიდგენიათ. არსებობენ ამ ქვეყნად ძალიან ცუდი, ძალიან ბოროტი ადამიანები, რომლებიც არაფერზე არ იხევენ უკან და ანუ ჩემ ოჯახს ეხებიან, მე მეხებიან და აი რა ვიცი, მართლა სამართლიანები არიან. და ასევე არსებობენ ადამიანები, რომლებიც არიან სიკეთით და სიყვარულით სავსე. დიდი მადლობა ჩემო მაიკო, შენი დამსახურებით წავალ თავისებად დელფინარიუმში დღეს, ან დღეს თუ არა ხვალ, ზუსტად არ ვიცი, ნახოთ ახლა იკას აცრის მიხედვით, როგორი იქნება აცრის მერე. პირველ აცრაზე მშვენი რადი ხო ჩვენს კარგად ვიყავთ ეს შეიძლება. ჩვენს კარგად ვიყავით ყველანი და რა ვიცი, აბა ვფიქრობ, რომ ლია ცოტა ხანი რო აიყვანო, აი აქ წყალი დუღს და მეშინია რო არ გადაესხას.
თან ხელზე მიშლის. გუში რომ ამბობდი თმას შევიჭრი მეთქი აი ეს ამბავი ნახე ვინ გაწენ ამას ამას ისე უყარს ჩემი თმა აი ისე უყარს მეტი არ შეიძლება ის მოუნდება ანალი და რო ის თამაშოს რა ვიცი ცოტა თინაცენები ხო გაერთო მოდი აბა კაი, ამას გამოვთავ, თორემ შინ ხუთხებს და ხო, და მოგა წავალთ. ლიამ თქვა მე დელფინარიუმში არ შემოვალო. მე ცალკე თემაა კიდე. ცალკე ვიდეოს თემაა ეგ. და კიდე მინდა, ასე ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადო. მაი იმის გამო, რომ აი ესეთი საოცარი ხარ და მინდა რომ გაჩვენოთ როგორი ოქროს ხელება გოგოა. ნახეთ. მისი გაკეთებული ტორტი ნათლობაზე. ნახე, მეცა. ოხ, ევა როგორ მიშლი ხელს. კარგი ტორტი გავაკეთებ. სპიდიო. на ало музыка ицеко натлобис супра შემიკვეთესო ნახეთ მე რა ოქროს ხელება ახე ტარტალეტკები როგორ მიყვარს ტარტალეტკები შუსა შუხო შუ აი ესეთი ოქროს ხელებაა ჩემი მაია. ხო, ოქროს გულაც ყოფილი. კი, ოქროს გულა რო არის, ეგ დიდი ხარია, ვიცოდი და ესეც ოქროს ხელება რო არის, წინა ჯერზე ვისაუბრე და ჩემი ჰობიაო და ვაკეთებ რაღაც რაღაცებსო და მაჩვენა ტორტები, ესეთი ტორტებს აკეთებსო. უკვე გაიგესო ჩემს შესახებ და მაიკოს ტორტებს ეძახიან და გული გამიწვა და კიდე მინდა რომ ერთი კომენტარი წავიკითხო და ეს ხალი იმედია დამარცხდეს ძალიან მაგარი კომენტარი დამწერა ჩემმა მაყურებელმა ნინომ გუში ბათუმში წავიკითხე გული გამიწვა უბრალოდ ვერ მოვახერხე რომ მე პასუხა იგივე მიზეზის გამო კომენტარზე რომ ბათუმში ვიყავი და აი გაწამაციაში ვიყავი მართლა ხო და ახლა მინდა რომ წაგიკითხოთ იმედი მაქვს რომ ვიპოვ, იმიტომ რომ არ მახსოვს რომელ ვიდეოზე იყო. აბა. აბა. ბაკაში. თოლიები ბაკაში წავიდნენ, თოლი. მეების მოკლედ არ შევიჭრი ჯერ, იმიტომ რომ ეს რო იძინებ, ჩემ თმებს ჩავლებს ხოლმე და ისე იძინებ. სულ არ გამახსენ და იმ მომენტში. საერთოდ შემოუწევნად. ასაკეთე. თამუნამ დაწერა, ყველამ არიცის, ჰეითერები ყველა ზღვარს გადავიდნენო და ამდილიდან ნინი მოყვა, შემდეგ ბლოკშიო. რა ვიცი, ფიქრობ, რომ არ მოუყვები, იმიტომ რომ მათი ბინძური საქმეების შესახებ სახალხოდ რატო უნდა მოუყვე? და ვაპირებ, რომ ვინც ეგ გააკეთა, ის ადამიანი ვნახო და დაველაპარაკო, იმიტომ რომ როცა შენ ოჯახს ეხებიან, იქ გაჩუმება არ შეიძლება, მე ასე ვთვლი.
და სხვათა შორის როცა პირადში მივწერე და ვისაუბრეთ მითხრა შენ არ გულისხმობდიო. ხთვალები მიჭრელდება შენ ყვირილში. papa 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 აუ თამუნა ციკლაური ძალიან მიყვარხარ თამო, ეხლა ნახე შენი კომენტარი. კი და დუხ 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 თუ აი აქ გესხმებოდა უკვე შეფები. ძალიან მიყვარ შენი კომენტარები და ძალიან მიყვარხარ შენ და რა ვიცი ძალიან გაფასებ, დიდი ხანია ჩემთან ხარ, დიდი ხანია მიცნობდა მიწა შენ ძვირფას კომენტარებს და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. მინდა წავიტყვი შენი კომენტარი, თუმცა არ წამიკითხავს აქამდე, არ ვიცი რა გიწერი, ამარა ვიცი რა ადამიანებს ხარ. აი მე უმეტესობა ხიარულ ადამიანებს წუმპეში ჩათრეული და გაუბედურებული უხერხიან. მოსწონს თავისნაირი ყურება, გულს იწყნარებენ, რომ კიდევ არსებობს ვიღაც მათსავით უბედური. აი ამიტომ არ უყვარხარ ნენი ამ ხალხს, ოი გულისხმობა ჰეითერები. აი ვიპოვე, აუ ერთი წუთი აიყო ანეგე ხოტები. აი როცა სხვა რაღაცაზე ტვინი ფიქრობს და უკან ფონზე რაღაცა აი ესეთი აი ყვირი ჩკუი და გადავდი. არა შენ თამუნდა. სუ ჩემთან ხარ ბაცო, სუ ჩემთან ხარ. აი იმიტომ არა ადამიანები სამსახურში წავიან დილას და მოდიან სახლში საღამოს, რომ ხედავ ბავშვი და დიდი სამსახურა და რა იქნება შენი სამსახური. და მე სათამაშო მოუტარე. ის არ უყვარს. ეპე არ უყვარს. ოსკა ოსკა არა გაურეთ ხე შენ ანდრიასი მის მე რე ბაჭია ბაჭი არა პეპე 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 ე და თრაპირობებში უმუშაო და პეპე დადე თოკო. მას ვერ დაჭერდეს გასხება. დადე. ძალიან ჭრელი დანა, ეგრე ნუ ატყერებ. შემთხვევით გაიქნიოთ. არა, ნაპირზე არასდროს არ დადო, ეს მოდის ნაპირთან მაგით. აი იღებს სულ ჩამოაგდებს ხოლმე ყოველდღე. რას ამბობ კაცო, დანა როდის ჩამოვიდა? არა, სხვა რაღაცას და რა. მე იღებს და ჩამოაგდებს ხოლმე და ეხლა იმას აიტეხავენ რომ დანას იღებს. იუთებს და ნაპირზე თუ დანაიდება რა დაუშვის. ხოლა დააკონტროლო ლია თორე ისე ტყუდებს მოამბავო რო რა ვიცი. აი ნილე. შეიძლება დამსიგზე შეგაუშვით შეტყობინე. აი მე ხა იმედებს და ხანჯუმად. გაიგებს აუცილებლად. იქნებ მოიწეს ფათიმადი. აა წავიკითხავთ ახლა წყნარად მე თქვენ ამ ნინოს დიდებულ კომენტარს. ნინო მარგიანი დიდი ხანია მე და შენ ერთად ვარ. ჩემთვის მისაღებთან წაიღო? მე ეჭიროს ეხლა და მცხელა, მცხელა, მცხელა. აი, ეჭიროს. ესე იგი, ანი, ეს არის უბედური კატეგორია, რომელიც ბედნიერებისთვის ელოდება რემონტს, სვეცკ სამსახურს, ჩამომხმარ და გარუჯულ სხეულს, ფულიან კაცს და ასე შემდეგ. შენ სწორედ იმიტომ ვერ გიტანენ, რომ ბედავ და ყველაფერი ჩამოთვლილის გარეშე, აშუქებ შენ ცხოვრებას და ყოველდღიური წვრილმანებით ტკბობა შეგიძლია. ეს ჭკუიდან შლის ამ კატეგორიას. ვიღაცამ შედარება გააკეთა ერთ ქართველ
ბლოგერ ქალზე იმას მიბაძეო, არ ვასახელებ, იმიტომ რომ მისი საწინააღმდეგო ნამდვილად არაფერი მაქვს, მადლობა. მაგრამ რომ მიმისაჯო, ვერაფრით ვერ ვუყურებ. თოკო, აი აქ შუქზე ნუ მეფარები. მოვრჩები ახლა. რომ მიმისაჯო, ვერაფრით ვერ ვუყურებ მე მას და მით უმეტეს ასე ყოველდღიურად როგორც შენ. ხო და ჩემო ტკბილო, გაგშენ რაღაც ისეთი, რის გამოც ამდენ ადამიანს გვიყვარხარ. და ყოველდღიურობას შენის თვატარებ. აი, ყველაზე მძიმე და გადაღლილი დღის ბოლოს შენ ყურებას არაფერი მირჩევნია. კარგია რომ მიბლოკე, მაგრამ სარეველას ამოძირყვა ძირფესვიანად შეუძლებელია ჩემო კარგო. ამიტომ მეცადე გულთან ახლოს არ მიიტანო. ნაკლი ყველას გვაქვს და იდეალურები არავინ ვართ და ეს ბუნებრივია. არ უნდა დაითრგუნო თავი იმის გამო, რომ ვინმეს იდეალურად არ ეჩვენები. მივამაკროთ ეს, ავტინოთ ეს კომენტარი. მადლობა ნინო, ჩემო საყვარელო და ჩემო ძვირფასო, დიდი ხანია მე და შენ ერთად ვართ. დაჟე იყო პერიოდები, როცა შენ მე რაღაც კითხვა დამისვი, ვიდეო პასუხს გიწერდი კიდევაც, მაგრამ მე ჩამეშალა ქარკოული მიზეზების გამო. და ესე იგი, შენ არ გინახავს ეგ ვიდეო, მაგრამ მე შენ ძალიან მიყვარხარ. ძალიან დიდი მადლობა ამ შეფასებისთვის. ეს არის სინამდვილე, აბსოლუტურად 100% სინამდვილე, რაც შენ ახლა ზემოთ აღწერე. ძალიან დიდი მადლობა, რომ არ ახსენე ის სხვა ბლოგერი, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ დავიცვათ ეს ერთმანეთისადმი კორექტულობა და სიყვარული და სითბო. ვიღაცა შეიძლება ანუ არ მოსწონდეს, მაგრამ აი გუშინ მაგალითად ისეთ სიბინძურებს ჩემ შვილებზე წერდა ადამიანი და მე რომ მოვთხოვე პასუხი, დიდით რა მითხრა, შენი ვიდეოები არ მომწონს. კი ბატონო, ჩემი ვიდეოები არ მოგწონს, მაგრამ ეგ სულ სხვა საკითხია, ხო? ხო და ნახეთ რა შეასაქმე. ძალიან მიხარია, რომ ჩემი მაყურებელი არის ასეთი შეგნებული, ასეთი ძვირფასი, ასეთი ღრმა, რომ ანუ ზუსტად ეს ორი, მე არ მყავს შუალედი, მე მყავს დღედაღამე. ანუ მე მყავს ადამიანები, რომელთაც ძალიან ვუყვარვარ ჩემი სიმართლის გამო და მყავს ადამიანები, რომელთაც ძალიან ძულ ვარ ჩემი სიმართლის გამო. და მე მიყვარს ეს ჩემი ორი კატეგორია, უზომოდ მიყვარს ჩემი თბილი კატეგორია, რა თქმა უნდა, და ისიც მიყვარს ის ჰეითერები, იცით რატო? იმიტომ რომ ესეც მტკიცებულება იმისი, რაც შენ თქვი, რომ ვერ იტანენ ადამიანები სინამდვილეს და ესეც აი ამ ცხოვრების სიმართლის ნაწილია. არიან ადამიანები, ვისაც ისმთან სუსტი ფსიქიკა, რომ ცხოვრების სიმართლეს თვალი გაუძონ, არ შეუძლია, უნდათ რომ რაღაც შეფუთული ნახონ სულ. აუ იკა, აი ხა დავასრულებ, ერთ წუთი თავი გაწიე, აღარ ჩანვარ. რამდენი იყო? არ ვიცი. მე თვითონ გავსო ჭიქაში აკეთე. რა, აი რა გავავს იმით რა? არაჩვენ. შაქარი. შაქარი. სუარასა ორი. მოკა ჩემო ძვირფასებო, უზომოდ მიყვარხართ, მაბედნიერებთ. ბლოკავ და დავბლოკავ კიდე. ხანდახან ავუშვებ ხოლმე. ესე ლაგამი ხო არის, ეს ლაგამი და ამ ლაგამ ხანდახან მიუშვებ და უ გამოცივდები აღავე. ვუყუროთ, დავაკვირდეთ, იხტუნონ. მე ისე იმაში რო არის, რა ქვია, ბეტონის ბრძანებელში ორკებს მიწაში რო კეტავენ ხოლმე და მე რო ამოვლენ, მე ისე რო ჩაკეთ. ეგრე გავაკეთოთ ხოლმე. მიყვარხართ ძალიან, კაცნით, გეხოვით და დროებით გეხშტობ.